როგორ ხარ? გამარჯობა, როგორ ხარ? არა გვიშასა, ეჩ ამოვედით რუსთავში, ჩამოგიყვანე Mercedes-ი, E-კლასის კუპე. არც თუ ისე ბევრია საქართველოს. ხო, და აი საქმე. როგორ მოგწონს? არც თუ ისე ბევრია საქართველოს შეგერთი რა და არც თუ ისე ბევრია მithumetes ავტოდრომზე შემოსული. კი, მithumetes 1-2 წრე კიდე ვარტყი. ქალაქშიც ცოტა ვისე ერთეს, ფოტოშოში ძალიან დიდ ყურადღებას იქცევს. ქალაქში და ეფექტურია რა, ფერიც კარგია, თეთრია, შავი სახურავი აქვს, პანორამის ნახე, შუშის სახურავი და რაღაცა კარგად ჩანს. და აქ მინდა ახლა რუსთავში რომ პატარა ტესტი ჩაუტაროთ, იმით ჩამოვედი შენთან. ხო, ნუ ერთი არ ყურადღებას იქცევს, რა თქმა უნდა ეფექტურია, მაგრამ სიმართლეს გამო ეს მაინტერესებს, ანუ რა შეძლებს, როგორ შეუძლია, ხო? ყველაზე უფრო ყველაზე უფრო რასაც აქებენ, ანუ რაც ხაზგასმით არის, რომ Mercedes ძალიან მაგარია, როცა რაღაცა გზაზე ისე არ ხდება, ანუ მოლიპული იქნება ეს, სველი გზა იქნება, თუ ასე შემდეგ დაგახვედრე. შეგვიძლია ხო ეს გავტესტოთ? სპეციალურად მოედანი იმის რომ გავტესტოთ და ნუ ნახოთ მშალზე როგორ მოახერხებს გაჩერებას, მე სულაზე როგორ მოახერხებს გაჩერებას და მოგიმზადე სპეციალური პროგრამა, რომელსაც ახლა ჩვენ გავსინჯავთ. რა როგორ აჩქარდება? ანუ რამდენად მართალია ქარხნული მონაცემები? ვთქვათ, ჯერ ქარხნული მონაცემები თუ არა? რაც უწერია მანქანას. შენინება? კაი, ვიტყვი, ამას აქვს 7.1 წამი, 0-დან 100-მდე. მარა ეს არ ვიცი როგორ რეჟიმში, ამას სპორტი აქვს, ეკონომ რეჟიმი, მანუალი, ყველაფერი. სპორტიც, მანუალიც, ეკონომიც, ყველა რეჟიმი ამ დონეზე. სულის პრინციპში ამას ყველაფერს და რამდენად აიღეს ალბათობა, ხო? თვითონ როცა დაწერეს 7.1. კი, სპორტ რეჟიმში იქნება ეს გატესტილი, მაგრამ ნუ ნახოთ რა უდგას წინ, რომელი უფრო სწრაფია და რომელი უფრო კომფორტულია და რომელი უფრო მისაღებია კონკრეტული დრონებისთვის. და Mercedes ერთი ისა აქვს მომენტი კიდე, რომ ყველაფერს ვერ გავთიშავთ აქ, ESP-ს და რაღაცა, ანუ ბოლომდე მაინც რაღაცა დაგხვდება, ხო? ხო, იტოვებს ეს Mercedes-მა, ბევრი ფიქრა თუ ცოტა, მაინც ჯობდა რომ გაეკეთებინა ხაზგასმა იმის თუ საფრთხოა, ვიდრე იმისთვის რომ სპორტულია. ამიტომ დაიტოვა იატაკ ქვეშეთში, რომ ყველაფერს გავმართა მაინც. მაინც შენ უსაფრთხოებაზე იზრუნე. როდესაც ძალიან საჭირო და მიხვდება რომ გადაცდი იმ ზღვარს, როცა შენ მას ვერ გააკონტროლებდი, იწება ესე თავდაცვა. კაი, მოდი გავიაროთ და გავსინჯო. მე მინდა რომ შენ დაждდე უკვე საჭესთან. კი ბატონო, რა პრობლემა? შენგან მინდა რომ გაიგოს მაყურებელმა იგივე BMW და Mercedes-ის ამბავი. აი რატო ხდება, თუნდაც ავარიები, თუნდაც რატო უფრო მეტ ახალგაზრდას ყავს გამოუცდელს BMW თუ რატო ხდება? ერთი რო BMW-ს გამოუცდელ და ახალგაზრდას ყავს, მე მეორე ის რომ საკმაოდ სწრაფია BMW, მე მესამე ის ყველაზე დიდი პრობლემა არის უკანა წამყვანია. კი. და ეგრევე დგება კონტროლი, ხო, მოცურებაში რთულია, ვიდრე წინა წამყვანის, იმიტომ რომ ანუ პირიქით რა, თუ კარგად ფლობ მოცურებული ავტომობილს შეიძლება დიდხანს იარო რა, მაგრამ სპეციალური მართვა ჭირდება უკანა წამყვან ავტომობილს. და იმისთვის რომ ეს რაღაც არ მომხდარ, იყო გადააზღვია BMW და გარდა სპეცმოდელებისა, ანუ M-ებისა, ბლოკირებებიც კი ამოიღეს, ხო, და ნუ Z-ებისა, ბლოკირებებიც კი ამოიღეს, ახლა ხმარები და იმიტომ რომ ბლოკირების შემთხვევაში ორივე საბურავი ერთდროულად დიბლოკებოდა უკანა საბურავზე და უკანა ხარა ხელის მოხუჯის ეფექტი იღებდა. ანუ ძალიან იურად მოცურდებოდა გაზიდან ფეხის აღების დროსაც კი. ეხლა როგორ აქვს ჩვენ? ბლოკირების ამბავი. ეხლა ბლოკირების ამბავი. არა, გვაქვს თუ სპორტული არ არის და თუ არის ბლოკირება ისიც დამცავ ელექტრონიკით იმართება. და ანუ Mercedes-ს ხომ მithumetes რა და ეხლა რაც ნახეთ ხო რომ მოუხვიეთ და იმიტომ ჩემი მოცურებაში წავიდა ხო რო არა ელექტრონიკა ის გააგრძელა და ბოლომდე შემოცურდებოდა. მოდი ხომ ნახოთ რამდენს მოახერხებს. ხო არ ჩავრთოთ ჩვენი. ეგ მე რე ცალკე გავწესოთ 103-ში არის. ა კარგი. ეხლა ნახოთ მუხრუჯი. მუხრუჯი, მოდი. წავიდა. აჰა. ავარიულია თონა, ავტომატურად ჩაერთო ეს, ну, თანამედროვე ავტომობილის ყველა სესია. კი. რომ თუ ჩვენ ექსტრემალურად გამოხურჩებთ, უკან ავტომობილი არავინ არ დაგვეჯახოს, ანუ ერთი დამატებითი გამახდება. ანუ 91 კმ/სთ ჩქარდან 35 მეტრი დაგჭირდა გაჩერებისთვის. ვაა. ეს კარგია თუ ცუდი? საკმაოდ კარგი მონაცემია. კი. შევაკოთ Mercedes-ს რა შემთხვევაში? კი, შესაძლებელია, მაგრამ ახლა სულაზე ნახოთ განსხვავება რა. ახლა ნახოთ ძველ. დავეცით. აა
ვიცი არა. ავიდან ბოლო და გავიარე. მიგორავს ხო? ვაფშე არანაირი ეფექტი. არა და ნუ მუხრჩი მე და აბსოლუტურად ბოლომდე. ან 90-ით მოდიოდი და 90 ნაწილობრივ მოყინული იყო. 90 მეტრი დაგჭირდა გასაჩერებლად. ანუ სულ მოლეკული ყოფილიყო დაგჭირდებოდა სავარაუდოდ 180 მეტრი მაინც. მას საშუალება ჰქონდა Mercedes-ი გამოგვეცადა როგორც მშრალ საფარზე, ასევე ყინულოვან საფარზე. ორივე შემთხვევაში ავტომობილი სანიმუშო იყო. ასევე ავტომობილს ჩაუტარეთ ტესტი. ვაინტერესებდა აჩქარება 0-დან 100 კილომეტრამდე და უნდა ითქვას, რომ ცდომილება მივიღეთ 0.1-0.2 წამამდე. ასე რომ თქვენი გადასაწყვეტია, რამდენად სანდო შეიძლება ჩაითვალოს ყველა ის მონაცემი, რაც Mercedes-მა ოფიციალურად წარადგინა. აბა, როგორ ფიქრობ? შედეგი მიღწეულია? ო, შედეგი მიღწეულია პრინციპში 7.3-ს მივხვდი ჩვენ აჩქარებას. ოფიციალურად კი უწერია 7.1. 7.1, მაგრამ აქ ბევრი ნიუანსი შეიძლება იყოს, იგივე ამით, იგივე საწვავი, იგივე თუნდაც ყოველთვის დავანებოთ ეს ქარიც. ამ შემთხვევაში ეს ნიავი ცოტას არ ნიშნავს, აჩერებს გარშემო საიდან უბერავს და ნუ ბევრი ნიუანსია. გამეულთ, დროები დაგემშვიდობები. მე სიურპრიზად დავიტოვებ რა მანქანას მოგიყვან შემდეგი, შენც და ჩვენს მაყურებელსაც. არავის არ ეცოდინება, მაგრამ აუცილებლად ჩამოვალ და კიდევ ერთხელ გავტესტოთ.